აღარ არის დახმარებები აღარ არის. ისე თუ მიმართავთეთ, აი ვინმემ თუ მიმართავ სოფლიდან თქვა გამგეობას მაგრამ აღარ არის მიმართეთ, მაგრამ შეწყდაო დახმარებები აღარ არის ოდა. აღარ იქნებაო. ეს ვინ გითხრათ? რა იქნება მომავალში? გამგეობაში გითხრეს? კი, გამგეობაში. ასე. თქვენი სახელი დავარდ შეიძლება? ფინა გვიმრაძე. კარგი, დიდი მადლობა. დახმარებები იყო ხომ რაღაც პატარ-პატარა რაღაცებს მეხმარებოდა ხალხს ეხმარებოდა და ისიც აღარ არის. აი ეს დახმარებები რატო გაუქმდა? რას ამბობენ? არ ვიცი, მაგრამ ხალხმა ცოტა მოიხედა მოსულიერდა რომ ესე გონიათ რომ ომი დამთავრდა. აბა ეხლა ფერი აღარაფერი აღარ დახმარება ხალხს. მითუმე დაკითხარეს ხალხი უკვე აი ნელ-ნელა უკვე სოფელია. აქვირო ვარდა გიყოლა კარგად უკვე რომ ნელ-ნელა იცლება. სოფელი. აბა გასდე მე. მედია. მიდიან დახმარებები, ანუ როგორც მოსახლეობა მეუბნება უკვე რამდენიმე თვე არისო, რო აღარ არისო. რამდენი ხანია დაახლოებით? დაახლოებით 5 თვე არის შემოსული. და მანამდე აი რა დახმარებები იყო თუ გახსო? სურსათი მოდიოდა. პროდუქტი მოდიოდა. ზეთი მოდიოდა, ქვილი მოდიოდა, პესოკი მოდიოდა, მანამდე მოდიოდა. რენჯი მოდიოდა. ხამქიმიკატები როგორც ხამქიმიკატები მოსე ზურგის აპარატები. სახნავსათესები ჩატარდა უფასოდ მოიგეს ვისაც არ ჩაუტარდა იმათ წამლები აიღეს რა საწამლებო